დღეს საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის ფოთი საქალაქო ორგანიზაციის პირველი კონფერენცია გაიმართა. მოხდა საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარის, კოლეგიური ორგანოსა და ყრილობის დელეგატების არჩევა. შეხვედრაზე მონაწილეობა პედაგოგთა უფლებების დარღვევის შემთხვევები მიმოიხილეს. თუ როგორ უნდა მოხდეს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებსა და სკოლებში დასაქმებულთა შრომითი და სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება. ამ საკითხთან დაკავშირებით დღევანდელ შეხვედრაზე სამოქმედო გეგმა შემუშავდა. ფოთის რაიონული ორგანიზაციის საარჩევნო კონფერენციაზე დაისვა მრავალი პრობლემატური საკითხი, მათ შორის განსაკუთრებით აღსანიშნავი არის სკოლამდელი დაწესებულებებში დასაქმებულთა უფლებების უხეში დარღვევების ფაქტები. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილებები, განსაზღვრით სამოქმედო გეგმა, როგორ უნდა გავაუმჯობესოთ სკოლამდელი დაწესებულების თუ საჯარო სკოლის პედაგოგთა შრომითი და სოციალური მდგომარეობა. ძალიან ნახევარი შრომის შემდეგ, როგორც იქნა, შეიქმნა დღეს საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა ფოთის პროფკავშირული საქალაქო ორგანიზაცია. ულოცავ ამ დღეს ფოთელ პედაგოგებს და ამ დობისთვისაც, რაც გამომიცხადეს დღეს მე და მეც ჩემი მხრივ ვიდრიები მათ გვერდით მათი უფლებების დასაცავად და მათნდობას გავამართლებ. დღევანდელი შეხვედრა საათზე მეტ ხანს გაგრძელდა.